მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა თუ მაიმუნი ბაბუინი ბუინობს ხეზე თან ლეოპარდის გეომეტრიულ სანადირო ფარკში ნაკლები აქვს შანსი მან გადარჩენის ნაკლები აქვს შანსი Individi მოძრაობს მარტო, მოიცავს სახეობას მრავალს, გავრცელების არეალი ფართოდ, მაგრამ მაინც გადაშენების გზად მიმავალს. Არ შემოუამრავ მტერს, ბინადარს, გადაადგილდება არ ეხება ნიადაგს, რაც შეეხება იმ ნადავლს, ხის მიუწვდომ ტოტზე მიმალავს. ლომი მეფობს ხმელეთზე, ამბარტავანი გადარეული შეშლილი, არ თმობს ხელს უწყობს აღნაგობა ხასიათი და შიმშილიც. Didi კატების ოჯახში ყველაზე პატარა პანტერა ლეოპარდია, მრავალფეროვანი აკრობატია ჯუნგლის სიკმა ფილებს უამრავ სულს. მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა. მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა. თუ მაიმუნი ბაბუინი ბუინობს ხეზე თან ლეოპარდის გეომეტრიულ სანადირო ფარკში ნაკლები აქვს შანსი მან გადარჩენის ნაკლები აქვს შანსი მას გადარჩენის ნაკლები ეში პირველად პატარა მაუგლის ხმა ვისმოესმა ბაგირას დიდ შავ კატას ინდოეთის ტროპიკებზე როდესაც მიმოესულა შავი პანტერა ინდოეთს ჯიკი კავკასიაშიც ბინადრობს და ამ სიაში საქართველო იყო თუ არის ეხლა მაგაზე გიამბობ მე-19 საუკუნემდე ძალიან ფართოდ შემდეგ ადამიანმა გადაწყვიტა და ამოწყვიტა სიხარბე სიბოროტესთან ერთად არ დათმო წლების შემდეგ დებენ კვლევის შედეგს კამერამ ფოტო ხაფანგზე გაფაქტა პანტერა თუშეთის ლანდშაფტზე მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა მოქნილი ძალზედ ფრთხილი კატისებრთა ხის კენწეროდან წამის მეა სედში მსხვერპლთა თუ მაიმუნი ბაბუინი ბუინობს ხეზე თან ლეოპარდის გეომეტრიულ სანადირო ფარკში ნაკლები აქვს შანსი მან გადარჩენის ნაკლები აქვს შანსი მას გადარჩენის ნაკლები